26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზე ილაპარაკა საფრანგეთის ევროპის საკითხთა მინისტრმა ფრანგული ტელეარხის პირდაპირ ეთერში. ბენჟამინ ჰადადი აცხადებს, რომ ქართული ოცნების მთავრობამ არა ლიბერალური ნაბიჯები გადადგა, რაც საფრთხეს უქმნის არჩევნების ინტეგრირებულობას. საფრანგეთის ევროპის საკითხთა მინისტრმა მაგალითად მოიყვანა ხელისუფლების მხრიდან თავდასხმების სამოქალაქო საზოგადოებასა და უმცირესობებზე და აღსენა წერილი, რომელიც ქართული ოცნების მთავრობას ევროკავშირის წევრი ქვეყნების მინისტრებმა გამოუგზავნეს. Mentionner la Géorgie, effectivement, il y aura une élection capitale. Საქართველოში ამ უქმეებზე მნიშვნელოვანი არჩევნები ტარდება. საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანაა და დიდი სიფრთხილით ვუყურებთ, რაც ახლა იქ ხდება. ვნახეთ ქართული ოცნების მთავრობის მხრიდან არალიბერალური ნაბიჯები, თავდასხმები სამოქალაქო საზოგადოებასა და უმცირესობებზე, რაც რისკს უქმნის არჩევნების ინტეგრირებულობას. Ვაკვირდებით ყურადღებით. Რამდენიმე დღის წინ ხელი მოვაწერე ჩემს კოლეგებთან ერთად წერილს, რომელიც გავუგზავნეთ საქართველოს ხელისუფლებას და მოვუწოდეთ პატივისცეს არჩევნების ინტეგრირებულობას და ჩაატაროს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რადგან თუ სურს იყო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა, ეს მოითხოვს ღირებულებების დაცვას. რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ ევროპის კონტინენტზე არსებული გაყინული კონფლიქტების მწვანე ზონებს რუსეთი იყენებს, რომ აღუკვეთოს მეზობელ ქვეყნებს დემოკრატიული და პოლიტიკური მომავლის თავისუფალი არჩევანი. ევროკავშირმა რეინვესტირება უნდა განახორციელოს ამ სამეზობლოში და მხარი დაუჭიროს ამ ქვეყნების მოსახლეობის მისწრაფებებს.